ეთერშია გადაცემა ბიზნესის დრო სტუდიაში თეაშვეძე მუშაობს მოგესალმებით. ტარიფების თემა აქტუალობას არ კარგავს. საქართველოში დაიწყო და შეამჩნიათ ბოლო დღეებში და ბოლო კვირებში ფასების შემცირება. მიზეზიც გასაგებია, რატომ მცირდება ელექტროენერგიის გადასახადი შემცირდა 21-27%-ით. საწვავის ფასების შემცირდა საშუალოდ ალბათ ამჩნევთ ვისაც მანქანები ხართ 10%-ით. გაზის ფასი 10%-ით უკვე შემცირდება თებერვლიდან და ჩვენ განვაგრძობთ მუშაობას და დიდი სურვილი გვაქვს და მე მგონი კიდევ მოვახერხებთ გაზის ფასის შემცირებასაც. შეინიშნება, მე დაწერილი ციფრები მაქვს და თვითონ გავოცდი, სხვათა შორის მომზადებული ფარმაცევტიული პროდუქციის ფასების 30-დან 70%-მდე შემცირების ტენდენცია. თუ ეს ესეა, ეს მაჩვენებელია იმის, რომ ურად იღეს ბიზნესმენებმა, რომ მონოპოლიური ფასები არ უნდა არსებობდეს და თვითონვე დაიწყეს გამოსწორება, რაც მისასალმებელია. პრემიერ-მინისტრის გუშინდელი განცხადების შემდეგ საზოგადოება გაზის ტარიფის 10%-ით შემცირებას უახლოეს მომავალში ელის. ამ საკითხს უკვე გამოეხმაურა ენერგეტიკის სამინისტროს. ასევე რა ბედი ეწევა მასშტაბური ჰიდროელექტროსადგურების მშენებლობას. ენერგეტიკის მინისტრის მოადგილე ილია ელოშვილია დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი. ბატონო ილია, მოგესალმებით. პირველში დიდი მადლობა იმისათვის, რომ გამონახეთ დრო და მოგბრძანდით გადაცემაში. დღეს როგორც ჩვენთვის ცნობილია და მედიისთვის, რა თქმა უნდა, ხელმისაწვდომი იყო ეს შეხვედრა ენერგეტიკის სამინისტროში ხუდონ ჰესის მშენებლობასთან დაკავშირებით სამუშაო ჯგუფის პირველი შეხვედრა გაიმართა. რას როგორც ითქვა, გარკვეული შენიშვნები აქვს გარემოს დამცველ ორგანიზაციებს, ასევე გამოითქვა სხვა სახის შენიშვნებიც ექსპერტების მხრიდან. მოკლედ რომ გითხრათ, რა ბედი ეწევა, ანუ რა ეტაპზეა დღეს ხუდონ ჰესის მშენებლობის პროექტი. მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. მინდა მცირე დაზუსტება გავაკეთო, ეს არ იყო პირველი შეხვედრა, სამუშაო ჯგუფს უკვე დაწყებული და დაახლოებით 10-მდე შეხვედრა აქვს ჩატარებული. ჩვენ უკვე ერთი თვეა უკვე ამაზე მუშაობთ, ეს იყო ასეთი ღია პირველი შეხვედრა ამ ჯგუფის უკვე კონკრეტული რაღაცა შედეგებით, კონკრეტული ინფორმაციებით მინისტრთან. ანუ მთავარი აქ არის ის, რომ ჩვენ როდესაც მოვედით სამინისტროში და ეს საკითხი იყო ძალიან მწვავე და დღეს ძალიან მწვავე დიდი ჰესების შემძლობის საკითხი და რეალობა იყო იმგვარი, რომ მაშინვე ითქვა, რომ გადაიხედებოდა ეს საკითხი. დიახ, მაშინვე იყო ასეთი პირობა მიცემული, რომ დიდი ჰესების საკითხის გადახედვა მოხდებოდა და ეს პირობა სრულდება, ძალაში რჩება. ანუ პრობლემა იყო რაში, რომ იმდენად დახურული იყო ეს თემა, ეს საკითხი, საერთოდ ზოგადად საზოგადოებისთვის გასაიდუმლოებული იყო ეს ხელშეკრულება და მემორანდუმები, რომლებიც არსებობდა. ამიტომ შესაბამისად საზოგადოებას ჰქონდა გონივრული და ძალიან ესეთი ეჭვი, რომ შეიძლება ყოფილიყო ისეთი გარკვეული პირობები, რომლებიც საზიანო ყოფილიყო გარემოსთვის, ქვეყნისთვის, ეკონომიკურად. მაპატიეთ ჩაგეჭრებით და დავაზუსტებთ, ანუ ხუდონის კაშხლის მშენებლობა 1986 წელს დაიწყო, თუმცა მოსალოდნელი ეკოლოგიური პრობლემების გამო საპროტესტო აქციები გაიმართა. ანუ ამ ხუდონს აქვს ისეთი ისტორია, რომ ძალაუნებურად ჩნდება აქ კითხვები. დიახ, ამიტომ ძალიან ბევრი კითხვა იყო ხუდონთან დაკავშირებით და ჩვენ ვიფიქრეთ, რომ რა ფორმით შეიძლებოდა ამ კითხვებზე პასუხის გაცემა, იმიტომ რომ თემა ძალიან რთულია, ძალიან მასშტაბურია. ეს არ არის 1-2 ადამიანის საქმე, ანუ ამას სჭირდებოდა ჩვენ იმ წუთში მივხვდით, რომ ამას დაჭირდებოდა გარკვეული ჯგუფის შექმნა. ამიტომ ჩვენ დაუკავშირდით დამოუკიდებელ ექსპერტებს, დაუკავშირდით არასამთავრობო ორგანიზაციების კოალიციას, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე აქტიურია და წამყვანი ლიდერია, ასე ვთქვათ, აი ამ არასამთავრობო კოალიციებს შორის და გამოჩნდა კიდევ ჩვენ პირველი დღეებიდან, რომ ისინი ყველაზე უფრო კვალიფიცირებულ და აქტიურად იყვნენ ჩართულები აი ამ საკითხებში და გადაწყვეტილებით შეგვიქმნა ეს ჯგუფი. ანუ გამომდინარე იქიდან, რომ სიტუაცია კიდევ მინდა დაუბრუნე ამ ჩემს პირობას, რომ სიტუაცია იყო სრულიად გასაიდუმლოებული, იყო პოლარიზაცია, ანუ ხდებოდა ერთი მხრივ რომ გიკითხათ ჰესების მშენებლებისთვის მათი აზრი, გეტყოდნენ, რომ თქვათ გარემოს დამცველები ამ შემთხვევაში და არასამთავრობოები არიან ადამიანები, რომელსაც პროგრესი არ სურს ქვეყანაში და რაღაც განვითარების მოწინააღმდეგეები არიან, ხოლო მეორე მხრივ გიკითხათ არასამთავრობო ორგანიზაციებისთვის თუ რაც წარმოუდგნენ ჩვენი მშენებლები, ისინი გეტყოდნენ, რომ ესენი ადამიანები, რომელსაც საერთოდ არ აინტერესებთ ქვეყანა, არ აინტერესებთ ბუნება და მზად არიან, რომ თავის საკუთარი მოგების გამო, არ ვიცი, რაღაც სასწაული ქვეყანა დაანგრიონ და აქციონ და ასე. რა თქმა უნდა, არც ერთი იყო მართალი და არც მეორე და ეს ყველაფერი იყო შედეგი ზუსტად აი ამ ჩაკეტილობის და აი ამ გასაიდუმლოებულობის, რომელიც თან ახლდა აი ამ დიდ
პროექტს ამდენ ზოგადად დიდი ჰესების საკითხს და ამ შემთხვევაში ხუდონს. ეხლა რატომ ავირჩიეთ ჩვენ ხუდონი მიუხედავად იმისა, რომ დაახლოებით 3-4 სხვა კიდევ ამგვარი ტიპის ზუსტად აი ამიტომ რომ ხუდონს უკვე აქვს ძალიან საინტერესო ისტორია, თავისთავად დაწყებული არის 1986 წელს, შემდეგ მოხდა გარკვეული ტიპის სამუშაოების დაწყება. მინდა გითხრათ რომ თუ ის არ მოხდა მისი ნორმალური დაკონსერვება, თუნდაც თავიდანვე მის აშენებას დაკონსერვება თუ არ მოხდა, სერიოზულ კატასტროფას გამოიწვევს თავისთავად გვირაბების პრობლემა, მეწყრული ფერდოების პრობლემას უკვე დგას და რეალურად მათი გამაგრება და კონსერვაცია თუნდაც უნდა მოხდეს, იმიტომ ეს უკვე თავისთავად პრობლემა, როცა გაჩერებული მშენებლობა არის, თან არაკონსერვირებული. ამ შემთხვევაში ჩვენ გადავწყვიტეთ და ქონდა ამაზე ხო გარდა ამისა ეს არის ყველაზე წინწასული პროექტი ამ შემთხვევაში არ დაწყებულა სამუშაოები მაგრამ ხელმოწერილი იყო დიახ მემორანდუმი ხელშეკრულება ხელმოწერილი იყო და გარკვეული ტიპის სამუშაოები რომელიც ამ მასშტაბის პროექტისთვის შეიძლება არ იყოს ძალიან დიდი მაგრამ ნუ დაახლოებით 20 მილიონზე მეტის არის მაგრამ ძირითადად ეს არის კვლევითი სამუშაოები რაღაც უფრო ინტელექტუალური სერვისები რომელიც კომპანიამ დაიქირავა დაწყებული ქონდა ამის გარემოზე ზემოქმედების გეგმის გარემოზე მოქმედების გეგმის შესწავლილია ყველაფერი ეს მიმდინარეობდა და ამიტომ განსაკუთრებით წინწასული პროექტი იყო სხვა ყველა პროექტთან შედარებით სხვა დანარჩენი უფრო ჩანასახის სტადიაზე შევიდა ახლა პროექტში არა ჯერჯერობით არ შეძლო ცდილობები ჩვენ გქონდა მოლაპარაკებები ინვესტორთან რომელიც ძალიან კარგი დადებითი გამოხმაურება და მათი მხრიდან ჩვენ გქონდა ესეთი პირველადი მოლაპარაკებები ჩვენ შევთანხმდით იმაზე ინვესტორთან ამ შემთხვევაში არ ვიკეთებია არანაირი ასევე ყოველგვარი ასევე დატანების გარეშე რა თქმა უნდა უბრალოდ ჩავთვალეთ რომ ჩვენ გვჭირდება გარკვეული დრო რათა ის კითხვებს რომელიც არსებობს საზოგადოებაში პასუხი გაეცეს და ეს ინვესტორის პირველ რიგში რა თქმა უნდა ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი ამ შემთხვევაში და იმისთვის რომ მისი პროექტი წინ წავიდეს ყოველგვარი კითხვების გარეშე ამიტომ შევთანხმდით რომ სამი თვე გამოაცხადეთ ეს ინვესტორთან შეთანხმებით მოხდა ოფიციალურად გამოაცხადეთ მორატორიუმი ანუ ამ სამუშაოებზე დიახ სამუშაოები შეჭერდა და აი ამ სამუშაო ჯგუფმა პარალელურ რეჟიმში დაიწყო მუშაობა ანუ მუშაობა რას იშოვს ჩვენ გვაქვს 3 ეტაპად დაყოფილი მუშაობის სტადიები პირველი არის ჯერჯერობით ჩვენ ვისმენთ მხოლოდ შენიშვნებს სხვადასხვა ექსპერტებისგან და შენიშვნები უკვე გამოიკვეთა არის იურიდიული ხასიათის არის ეკონომიკური ხასიათის არის ტექნიკური ხასიათის არის ფინანსური ხასიათის შენიშვნები და აი ძირითადად აი ამ ჯგუფებში ლაგდება ის შენიშვნები რომლებიც ახლა მოდის ჯგუფის წევრებისგან ჩვენ ყოველ თავს გავდივართ ისე ძალიან დეტალურად უკვე ვამთავრებთ ამ სტადიას ჩვენ გვექნება ყველა შენიშვნა ჩვენ ჯერჯერობით არ ვცხრილავთ ამ შენიშვნებს და უკვე შემდეგი ეტაპი იქნება შესაძლებელია თუ არა გარკვეული ცვლილებები შევიდეს პროექტის მასშტაბურობის შემცირების თვალსაზრისით მივალ მანამდე ჩვენ გვინდა ყოველთვის როდესაც შევესაუბრები ინვესტორს ეს არის ძალიან ისეთი საფრთხილო თემა და შეიძლება იყოს ძალიან კარგად ჩამოყალიბებული იმისთვის რა თქმა უნდა პირველ რიგში არ დააფრთხო და მეორე რიგში შეიძლება იყოს ძალიან კარგად ჩამოყალიბებული შეიძლება იცოდე რა გინდა და შეიძლება იყოს დარწმუნებული იმაში რა შეიძლება ეს არის სამართლიანი ეს არის მომგებიანი ურთიერთმომგებიანი და ამ ყოველ ანუ ჩვენ მივდივართ აქეთკენ ჩვენ აი შენიშნებს ახლა გავიდეთ დეტალურად იღებენ ამ ყველაფერს თავად ინვესტორი ანუ ინვესტორი დღევანდელ შეხვედრას ესწრებოდა პირიქით მოხარულია რომ ასეთი მიდგომა არის ჩვენი მხრიდან იმიტომ რომ ის ბიჩეული იყო უფრო ისეთი მიდგომას რომ საერთოდ არ უნდა აშენდეს თქვა საერთოდ არ უნდა ამიტომ ჩვენ ვეუბნებით რომ აი მოდი განვიხილოთ ნახოთ დავწუნდეთ ყველანი რომ ეს პროექტი ნამდვილად საჭიროა ნამდვილად გონივლად არის ყველაფერი აქ ამ ხელშეკრულებაში და აი შემდეგი ეტაპი ამ შენიშვნების და ამ რეკომენდაციების უკვე ჩამოყალიბების ეტაპი იქნება სადაც ჩვენ კიდევ დამატებით თუ დაგვჭირდა ჩავთვალოთ ასევე გარე ექსპერტებს ანუ უკვე თემატურად აი რაც მე ჩამოთვალე იურიდიული ფინანსური ეკონომიკური და ტექნიკური მხარე სურათი ხო გაქვთ უკვე დიახ გამოიკვეთა გარკვეული სურათი მდგომარეობს იმაში რომ ჩვენ ძირითადად არის შენიშვნები რომლებიც რა თქმა უნდა გასათვალისწინებელია მაგრამ ალბათ იქნება 2-3 საკითხი რომელზეც ჩვენ თვითონ სერიოზული მსჯელობა მოგვიწევს შიგნით ამ ჯგუფში და მე უკვე როდესაც ჩამოყალიბდებით რა თქმა უნდა მოგვიწევს ამის ყველაფრის მესამე თვე ჩვენ გვაქვს ესეთი გამოყოფილი იმისთვის რომ ინვესტორს დაუჯდეთ უკვე მოლაპარაკების მაგიდასთან უკვე ზურგამაგრებული ასე ჩვენი ამ სამუშაო ჯგუფის შედეგებით რაც ინდადებენ. გარდა ამისა ძალიან მნიშვნელოვანია რომ ჩვენ ვაპირებთ აი ამ შუარედში სანამ ინვესტორთან დაუჯდეთ ლაპარაკოთ აუცილებლად ჩავალთ და ადგილობრივ მოსახლეობასაც გავესაუბრებით უკვე ოღონდ აი ამ ჩვენი შენიშვნების და ამ გაცხრილის შემდეგ ანუ მოხდება მათი აზრის გათვალისწინება. რა თქმა უნდა ჩვენ მათაც მოусმენთ მათაცაც გავიგებთ ანუ როგორი მდგომარეობაა და ყოველ ამის შემდეგ უკვე გვექნებათ
მთელი სურათი თუ რა სიტუაციაა, როგორი ხელშეკრულებაა, იმიტომ რომ ესე ძალიან ზოგადი ლაპარაკები იყო, ძალიან ისეთ საუბრები იყო, დეტალებში არ ჩადიოდა ეს ყველაფერი და მე აი საუბრებს, რომელიც ამ თემასთან დაკავშირებით იყო. ჯერ რეკლამის დროა გადაცემაში და ამის შემდეგ გავაგრძელებთ ამ თემაზე საუბარს.